Kali de Samkaro, Amsahelto de Bisconferencia Associatia Kalebi Regionibis Ganitarebis at his baza ze Arsebuli Kalta Klubis Organizepit Kaimarta, Conferencia Sarasam Torogo Sectori, Klubis Sapatio Zevrebi, Tbilisidan the Kutaisidan Mutsolit Armatebuli Kalpatonebis Rebotnen, Dresugai Marta Brochuris present at Sieromeshits, Conferencia Zet Armut Genili Mosene Bebia Tamokreli, Aseveta Ibechta, Klubis Hada, Sapatio Zevrebis Biografi. ჩვენ გამოუშვით წიგნი ნაშრომების კრებული, რომელშიც შევიდა ყველა ის მოხსენება, რომელიც წარმოდგენილი იყო კონფერენციაზე. Ქალთა კლუბელების თვალით დანახული სამყარო. Კრებულში შესული არის როგორც კლუბის წევრების, ასევე კლუბის საპატიო წევრების ბიოგრაფიები. Მე მეამაყება, რომ მასში არის ქალბატონი როზმარი ბატლერის, ქალბატონი სონია ფიშერის, ქალბატონი თამარ ღვინიანიძის, ქალბატონი მადონა მეგრელიშვილის, ქალბატონი მალვინა ბაბუხაძის, ქალბატონი გუგული ჩხობაძის ბიოგრაფიები როგორც საპატიო წევრების. Ეს არის საუკეთესო ნიმუში თუ როგორ უნდა განვითარდეს საქართველოში ევროპული საზოგადოება, რომელსაც თავად უნდა რომ სულ სხვაგვარი იყოს საქართველო. Შეიცვალოს ისე როგორც არის განათლებული, ჩართული, აქტიური ქვეყანა, რომელსაც აქვს თავისი საოცარი მიზნები. Ასეთი კლუბის ხელში ჩვენს ქვეყანას ნამდვილად წინსვლა უწერია. Მე ვთვლი რომ ქალაქისათვის ეს კლუბი აკეთებს ძალიან ბევრს, ძალიან ბევრს აკეთებს სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის, ძალიან ბევრს აკეთებს ამ ცხოვრების გალამაზებისათვის, ძალიან ბევრს აკეთებს იმ ადამიანებისათვის, რომელთაც მართლა წირდებათ გვერდით დგომა და თანადგომა და დახმარება და მე ვფიქრობ, რომ ასე ერთმანეთს ხელს თუ გაუწოდებთ, ასეთ ბევრ კარგ საქმეს თუ გავაკეთებთ, უფრო ძლიერები და უფრო კარგები ვიქნებით. მოღვაწეობის მეცხრე საანგარიშო წლის ბოლოს ქალთა კლუბმა ტრადიციულად იმ ღონისძიებების შესახები საუბრა, რომელიც 2015-16 წლებში მათი ინიციირებით განხორციელდა. Მოხდა ახალი თავმჯდომარის არჩევა. ნუგეშა გაგნიძე ია იაშვილმა შეცვალა. ყოფილმა მოქმედს საპასუხისმგებლო საქმე უშურველად გადაულოცა. კლუბს სამი ახალი და ორი საპატიო წევრი შეემატა. Ისტორიით შემაჯამებელ ღონისძიებაზე მოხდა ახალი წევრების, ახალი საპატიო წევრების არჩევა, რადგან ყოველ მესამე წელს ჩვენ ვირჩევთ ახალ საპატიო წევრს, მეცხრე წელი თავისთავად უკვე იყო განსაკუთრებული იქედან გამომდინარე, რომ მე მინდა მიულოცო ქალბატონ ცირაშალაშვილს, ქალბატონ ციცინო თოდოას, რომლებიც ჩვენი ქალთა კლუბის საპატიო წევრები გახდნენ. Ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ქალბატონი რუსუდან კერვალიშვილი გახდა დღეს ქალთა კლუბის მეგობარი წევრი. Ცენტები გადატანილი იყო ძირითადად განათლების სფეროზე, საუნივერსიტეტო საქმიანობაზე, საჯარო ლექციებზე და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ საპროტესტო აქციებშიც, ჩავატარეთ ტრადიციული ღონისძიებები ბავშვთა სახლსა თუ მოხუცთა თავსის საფარში თუ ერთ სიტყვით ბევრმა ღონისძიებამ განსაზღვრა მთელი წლის ხასიათი და ეს ვთვლი რომ ჩვენი მუშაობა მთელი წლის მანძილზე შედგა. ჩვენ ვიფიქრეთ და შევარჩიეთ რომ იყოს სოლიდარობის წელი, ეს იქნება შეხმიანება ყველა იმ მნიშვნელოვან მოვლენასთან, რომელიც მოხდება საქართველოში, ქუთაისში და მთელ მსოფლიოში. Ქალთა კლუბის შემაჯამებელი ღონისძიების მუსიკალურ კომპონენტზე ნანა დოღონაძემ და ვიტალი კენჭაძემ იზრუნეს. Შეძლების დაგვარათ, რასაც გვაძლევდა ფოიეს აკუსტიკა, მოცემული ინსტრუმენტი, რასაშოლებასაც ჩვენ გვაძლევდა. ჩვენ ერთგვარი ანგარიში ჩავაბარეთ, პროფესიონალური ანგარიში ჩავაბარე. Მე კერძოდ ამ კლუბის რიგით, როგორც რიგითმა წერო, ასევე დამფუძნებელმა, ჩემს მეგობრებს და ფართო საზოგადოებას, როგორც აღნიშნე, ჩამოსულ სტუმრებს და ფიქრობ, აი ამ მუსიკალურმა ნობათმა სხვაელფერი შეძინა, რა თქმა უნდა, დღევანდელ დღეს. მეცხრე საანგარიშო წლის შემაჯამებელი საზეიმო მიღება ქალთა კლუბმა სიმბოლურად ტორტის გაჭრით დაასრულა.